მოგესალმებით, მე ვარ File SOG-ის ადმინისტრატორი და გასწავლით YouTube-დან ვიდეოს გადმოწერას. პირველ რიგში უნდა დავაკოპიროთ ვიდეოს ლინკი. აგვირჩიებთ ნებისმიერი ვიდეო. ვიდეოს არჩევის შემდეგ აი ამ ზევით ლინკს დავაკოპირებთ. იგივე ლინკი, იგივე მისამართს დავაკოპირებთ. Ctrl C-ით შეგიძლიათ და შეგიძლიათ პირდაპირ მაუსითაც დააკოპიროთ. აი ამ შემთხვევაში ბრაუზერი საერთოდ აღარ გვინდა. ეხლა დაგვჭირდება პროგრამა, რომელსაც ჰქვია YouTube დოუნლოადერი. აი ეს პროგრამა, რომლის მეშვეობითაც ეხლა ჩვენ ვიდეოს გადმოვწერთ YouTube-დან. უკვე ლინკი კოპირებული გვაქვს. ამის შემდეგ გავხსნით პროგრამას. აი პროგრამა ეხლა აღდგენას აძლევს, თუმცა ეს უკვე აღარ მინდა. ჩვენ ამას აღარ მოგცემთ. აი შემდეგ აი აქ სადაც URL წერია, მიუთითებთ ლინკს. შემდეგ მიუთითებთ თუ რა ხარისხით გვინდა ამ ვიდეოს გადმოწერა, ამ შემთხვევაში მე ნორმალური ხარისხით მინდა და ვაძლევთ OK-ს. ესე ასევე ეხლა ველოდებით იმ ფანჯარას, სადაც უნდა მიუთითებთ თუ სად უნდა დავსვათ ეს ფაილი, ანუ გადმოწერილი ფაილი. ამ შემთხვევაში ეს ფანჯარაც ეხლავე მოვა. აი ეხლა უნდა დაველოდოთ ცოტა ხანი. და ამის შემდეგ უკვე ვიდეო გადმოწერილი იქნება. ძალიან ბევრი მე ეს პროგრამა უკვე აი იცით იდო კაი ხანია, თუმცა ძალიან ბევრი ვერ იგებდა როგორ უნდა გადმოვწეროთ, ამიტომ გავაკეთე ეს ვიდეო, იმედია გამოგადგებათ. აი, ახლა მიუთითებ, აი რაბოჩი სტოლ, ნუ დესკტოპზე მინდა რომ ჩავწერო, იქ ქვევით სახრანით და აი ვიდეოს გადმოწერა დაიწყო. შემდეგ დაველოდებით და აი აქ წერია თუ რა სიჩქარით მოაქვს, აი აქ რამდენი დროა დარჩენილი აქ თუ რამდენია გადმოწერილი, აქ კიდე რამდენი აქვს მთლიანად გამოსაწერი. აი აქ ნუ შეგიძლიათ გადმოწერის შეწყვეტა ასევე. აი აი მორჩა, აი ამ შემდეგ ვაძლევ წაკლიდს. ნუ პროგრამას გამოვთავ აუცილებლად და აი ვიდეო, რომლის ყურებაც თავისუფლად შეგვიძლია.